Salami მეგობრებო ყველას, ესე იგი ეს რა გავიგე დღეს, საშინელება ეს მის ჩემს ყურებს. უამრავი ადამიანი დამიკავშირდა და ესე იგი რამდენი ადამიანის სული დაატყვევეს ქვებზე დაწერილი სახელები და საძირკველში მოქცეული ამ ქვებით, სახელებით და გვარებით, თურმე როგორც გავიგე, სხვა ადამიანების და სხვა ადამიანების შვილების სახელებსაც აწერდნენ და ყრიდნენ შიგნით, დაუკითხავად. ისინი ვისაც ეგონათ, რომ რაღაც სიკეთეს აკეთებდნენ. ხალხო, ეს წარმოუდგენელი რაღაცა არის, რაც გაგაკეთებინეს, ეს სატანის ძალიან მაგარი გეგმა არის, როგორც ჩანს რა. მაგრამ ნუ გეშინიათ, მეგობრებო, ყველაფერს გამოსავალი აქვს. ტყუილად არ მომხდარა ის, რომ დღეს დედაჩემმა მომიყვა ეგ ამბავი რა. ყველაფერს გამოსავალი აქვს. იცოდეთ რა, ნებისმიერი თქვენგანი, რომელიც მიიბეს თავისთან, დაატყვევეს, რომლის სულიც დაატყვევეს ამ სატანის მსახურებმა. იცოდეთ რა, თქვენ გიხსნით ღმერთი. ღმერთი რატო გიხსნით, იცი? ჯერ ერთი პირველი, რომ ეს სიტყვა მოვა თქვენამდე და მეორეც მოგცემთ იმის ძალას, რომ თქვენი თავი თქვენვე იხსნათ. აუცილებლად ტყუილად არ მეუბნებოდა მე გული, რომ უნდა ვისიმშილოთ. ჩვენ გადაგვარჩენს მხოლოდ ნინევიეს მსგავსად სასწაული. ნინევიეს მსგავსად სასწაული არის ადამიანები, რომელსაც მომივა იონა და ეუბნება, რომ აი ესე გამომაგზავნა მიაქ ღმერთმა, რომ თქონდა გითხრათ, რომ 40 დღე და ღამე უნდა იშიმშილოთ, იგლოვოთ, დაიყარეს ნაცარი, დაუჯერეს იონას, დაიყარეს თავზე ნაცარი, ხალხმა ჩაიცვეს ძაძები და იგლოვეს, ყველაფერი გათიშეს. სამსახური, ყველა აბსოლუტურად ყველაფერი გათიშეს რა. მეფემ გამოაცხადა საყოველთაო გლოვა. აი ამანი ხსნა ეს ყველაფერი. წარმოგიდგენიათ თქვენ, ხალხო, რა გაუკეთეს ადამიანებს? მიწის ქვეშ მოათავსეს სასაფლაოზე. ეკლესიაო, ვითომ რაღაცა კარგია, მაგრამ ხალხო, საძირკველში მოგაქციეს. იცით ეგ რა არის? შეწირვა არის ერთგვარი. ადრე იყო ეს წარმართული ის, რომ ეკლესიას როცა აგებდნენ, სადაც ზიარება მიმდინარეობს, სადაც ბარძიმი დევს, იქ მოათავსებდნენ ხოლმე ახალგაზრდა ბავშვის, გოგოს ცოცხლად ჩააყოლებდნენ ხოლმე. ეს არის რაღაც სატანური და უსასტიკესი რამე და დღეს მოიფიქრეს, რომ აი ეს შენი ნებით მიგიყვანონ თურმე და არა მხოლოდ ეს ეკლესია აშენებულა, სამებაშიც ეგ გაუკეთებია და მრავალ ეკლესიებში, ქალაქებში, სადაც ეკლესია შენდება, ყველა ქალაქს ამას ეუბნებია, რომ ამ საძირკვლებში მოათავსონ მათი სახელი და გვარები. ნეკრომაგიული ჩარევაა ეს, სრულიად საქართველოს და ქართველის გასანადგურებლად რა. თუ არ დამიჯერებთ, თქვენ კარგი ვერ დაგადგებათ და ვინც დაიჯერებს, ის თავს იხსნის. ასე რომ ადამიანები, ნებისმიერი ვისაც კუდრეთით აღსდგომა სურს და ვისი სახელი და გვარიც მოხვდა იმ საძირკველში, ყველაც თავისი ნებით თუ თავისი ნათესავის ნებით, იცოდეთ რა, თქვენ ხართ მიბმული, თქვენ ხართ აბსოლუტურ აგონიაში ხართ, არაფრის ძალა არ შეგწევთ. ამიტომ არის ეს ხალხი, რომ მიკვის, კაცო, ხალხი რა ზგავს? აზრზე ვერ მოდის, ვეღარც აზროვნებს, ვეღარც ვერაფერს აკეთებს. ფეხები აქვს დაკუტებული, ხელი, ნები, ენა აქვს გაშეშებული. მე ეხლა მომეცა მე ეს პასუხი, რატომაც და რა რისთვისაც. ეს აზრზე არ ვიყავი ამის აზრზე, რომ ესეთი რაღაცები ხდება ეკლესიის მშენებლობის დროს, ადამიანებს თავისი ხელით ამარხინებენ თავის სულებს რა. იცოდეთ რა, ნებისმიერი თქვენგანი, ვისაც მკვდრეთით აღდგომა გსურთ, მხოლოდ ერთი რამე გადაგარჩენთ რა: შიმშილი. თავის გაწმენდა. იცოდეთ რა, თქვენ თუ შიმშილს დაიწყებთ, ნებისმიერი ცუდი მიზანი, რაც თქვენს მიმართულებით იყო გაკეთებული, სულ ერთიავისგან ხო დაიმსხვრევა და ის ადამიანი, ვინც თქვენ ეს გაგიკეთათ, დაიმსხვრევა კი არა, დაილეწება, ძოლებში გადატყდება. და იცოდეთ რა, მე ამას გეუბნებით სიკეთით და სიყვარულით, რომ თქვენ იხსნათ თქვენო თქვენი თავი. არაფერს არ მოუცადებ მე ცუდს, გარდა შიმშილისა, რაც გააკეთა ქრისტემ 40 დღის მანძილზე. მხოლოდ ერთადერთ რამეს მოგიცოდეთ თქვენ, რომ
მიიბაძოთ ქრისტეს, დაემსგავსოთ მას, ვინც ჭეშმარიტად ქრისტეს მიმდევარია, ხომ? აქ გამოჩნდება ახლა და ქრისტე თავის ხალხს აღადგენს. ამინ, ამენით იესო ქრისტე. ახლა დაგემშვიდობებით, გააზიარეთ ეს ვიდეო და ნახეთ თქვენ სიკეთე თუ არ მოგეცეთ. იმ შინშილის ძალასაც ღმერთი მოგცემთ და ყველაფრის ძალას, აღდგომის ძალას ღმერთი მოგცემთ თქვენ. ამინ.